15 წუთში დაიდება ახალი ვიდეო, მაგრამ მანამდე მინდა რომ გაგაგებინოთ ჩვენი ახალი მერჩის შესახებ. ნუ სამწუხაროდ ძველი მერჩი მთლიანად ამოიყიდა, მაგრამ გამოვიდა ახალი და უნიკალური დიზაინი, რომლის ლინკიც არის აღწერაში და ვისაც შეძენა გსურთ. გადადით, დაინახავთ შემდეგ ესეთ ფანჯარას. აქ შეგიძლიათ აირჩიოთ ესეთი მაისური, რომელიც ვიდეო არ დამედია და უკვე სამი ცალი გაიყიდა, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ყველაფერი არის 100 გამოსული და ესეც რო გაიყიდება მერე მორჩება და ამიტომ ვინც წინა ვერ მოასწარით, ეს შეგიძლიათ ეხლავე შეიძინოთ. არის ესეთი დიზაინი, ნუ Franklin-ი, Big G, OG, CG, Black Mamba, ჩვენი CS:GO ფასის Lamborghini, თბილისი და ჩემ აზრით ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო არტი რაც კი აქამდე მქონია, იმიტომ რომ თემატურია, ნახეთ, Black Mamba ხო შავი მამბა გველი არის ეხლა და შავი გველი აქ შემოხვეული Black Mamba, ნუ ხო ხვდებით რა, იქ ვერტფრენი, ცათამბჯენი ფულები, მანქანები, მთელი ქვეყანა ჩვენიაო რა, ეგ არის ამ არტში ჩაქსოვილი. ამას რო შეიძენთ, შეგიძლიათ თქვენი თავი თქვენ თუ აირჩიოთ ფრანკლინი იქნებით CG Big G თუ OG, ვისაც შეძენა გსურთ, რა თქმა უნდა, ირჩევთ სომას, ირჩევთ ფერს. ნუ ეს ისეთი არტია, რომ ყველა ფერზე წავა და აუცილებელი არ არის მაინც და მაინც შავი შეიძინოთ, შეგიძლიათ ზაფხული მოდის და ნებისმიერი ლამაზი ფერი შეიძინოთ და ნუ ეს Black Mamba მაინც აწერია და ყველა მიხვდება ქუჩაში ვინც დაგინახოთ, რომ Black Mambელი ხარ. ირჩევთ რაოდენობას აქ, რამდენი ცალი გინდათ, იქნება ორი ძმები ხართ სახლში, კალათაში დამატებას, შემდეგ ზევით კალათას და მიყვებით ინსტრუქციას და კურიერი მოგიტანთ ნებისმიერ ადგილზე მთელი საქართველოს მასშტაბით. მაისურების გარდა გვაქვს ჰუდები, ნუ ჰუდების სეზონი გადის, მაგრამ ნუ 100 ცალია ესეც გაყიდვაში და ვისაც გსურთ ჰუდი შეიძინეთ, ჯერ კიდევ რავი გაზაფხულია და გამოგადგებათ. მობილურის ქეისები, რომელიც არის iPhone 11-დან ზევით და უკვე ერთი ცალი გაყიდულა, ნუ ვიდეოს არ ვდებ და ისედაც იყიდება Black Mambis მერჩები. საღოლ ბიჭებო, საღოლ, მაგიტო გაიყიდა ყველაფერი წინა. ჭიქები, რომელიც ძალიან მომწონს, აი ძალიან, აი ამას შეხედეთ, აი ძალიან ძერს კი ჭიქა, აღიარეთ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ჭიქა, რაც კი გამოგვიშვია. ნუ აქაც რა თქმა უნდა აირჩევთ ფერს, რაოდენობას კალათაში დამატებას, მამბა ქარდები, ახალი დიზაინით. მოასწარით შეძენა. ჯერჯერობით ერთი ცალიც არ გაყიდულა, მაგრამ ეგრევე გაიყიდება ეხლა ამ შაბათ-კვირას და შეხედეთ რა. ჩვეულებრივად ამას იღებთ, აკრავთ თქვენს ქულქარდზე იქნება თუ რა ბარათზეც გინდათ და თქვენი ბარათზე იჩნდება მამბა ქარდი რა. ანუ ზევიდან აკრავთ, უფრო ჩათვალეთ ნახატია ჩვეულებრივი და არანაირი დაზიანება არ მოჰყვება თქვენს ბარათზე რა. ასევე არის პაზლები, მაგრამ პაზლები გაითვალისწინეთ არის ძალიან პატარა, 4 სომა არის ფურცლის ხელაა და ნუ თქვენი გადასაწყვეტია შეიძინეთ თუ არა, ყოველ შემთხვევაში სომები აქ აწერია 20-30-ზე და მაუსპადები, რომელიც ძალიან ლამაზია. ნუ სამწუხაროდ ჯერჯერობით პატარა მაუსპადები გვაქვს, მაგრამ მალე ჩვენი მერჩი გაიზრდება, სულ მალე სასკოლო ჩანთებიც დაგვემატება და მოემზადეთ, იმიტომ რომ ეგ იქნება 200 ცალი და ეხლა ხო იცით სასკოლო ჩანთები როგორი თემა არის და როგორ ყველას უნდა, ამიტომ სასკოლო ჩანთებზე დაირაზმეთ, რომელიც სავარაუდოდ მომდევნო თვეში გაიყიდება, მანამდე კი 100 ცალი არის ეს ჩვენი ახალი მერჩი გამოსული და მოასწარეთ შეძენა და ვისაც მერჩი არ გინდათ დაელოდეთ 15 წუთში ახალ ვიდეოს.